მეოთხე კლასი. საგანი მე და საზოგადოება. თემა საგზაო მოძრაობის წესები. გთხოვ ყურადღებით მოისმინო დავალება. საზოგადოების წევრები თანხდებიან ქცევის წესებსა და ღირებულებებზე. დაფიქრდი, თუ რა მდგომარეობა შეიქმნებოდა ქვეყანაში წესების, მაგალითად ქუჩაში მოძრაობის წესების არარსებობის შემთხვევაში. მოიფიქრე ამბავი, სადაც წესების დარღვევა კონფლიქტის საფუძველი ხდება. საზოგადოების წევრები კი თანხდებიან ქცევის წესებსა და ღირებულებებზე. ამბის საფუძველზე ციფრული რესურსის, სკრეჩის გამოყენებით, შექმენი ანიმაცია. ანიმაციის შესაქმნელად დაგჭირდება ფონის ჩასმა, რომელსაც შეძლებ ეკრანის მარჯვენა კუთხიდან. შეარჩევ შენთვის სასურველს და დააკლიკე. გმირების ასარჩევად დაგჭირდება ისევ მარჯვენა მხარეს. შეარჩევ შენთვის სასურველ გმირს, რომელიც არის დაყოფილი კატეგორიებად. თუ შენთვის სასურველი გმირი აქ არ მოიძებნება, შეგიძლია ძებნის საშუალებით იპოვო. შეგიძლია გმირი, დამატებული გმირი წაშალო და ჩასვა ახლიდან შენთვის სასურველი გმირი. ანიმაციის შესაქმნელად დაგჭირდება ღილაკები, მოძრაობა, mention მოძრაობა, რომ შენმა გმირმა შეძლოს სიარული გადაადგილება. დაგჭირდება ასევე events, ანუ როდესაც აირჩევ დააკლიკებ დროშას, დაიწყებს ანიმაცია მოძრაობას. ყველა გმირს უნდა ჰქონდეს თავზე არჩეული ვენ დროშის ნიშანი კლიკთ. ასევე დაგჭირდება, შეიძლება დაგჭირდეს ხმის დადება საუნდ ღილაკიდან და დიალოგის დაწყება. დაგჭირდება ასევე პანელები wait, რომ დაელოდოს ერთი გმირის შეკითხვა ან მოწოდება, ჩაწერო, შემდეგ უნდა დაელოდოს რაღაც პერიოდი და მეორე გმირის პასუხი ისე დაწერო, რომ მათი დიალოგები ერთდროულად არ გამოვიდეს. ასევე რაღაც მოქმედების შეიძლება გამეორება დაგჭირდეს ან ყოველთვის ერთი და იგივე მოქმედების გაკეთება. გისურვებთ წარმატებას!